Մարգարետը։ Ատաս կուտաս ոտխմուս դարվածլիս պիրուելի օկտոմբերի։ Սպարսետիս ուզարմազարի իմպերիի սամեպոտաղզ է, շախաբաս պիրուելի ավիդա։ Միսի մարդոլոբիս դրուս իրանմա թավիսից լիերեպիսիմ ծոյելոլց միախծիա, աղավդա, գամդիդրդա, դա աղորձինդա, ամավդրովլած Սպարսետիս թիտ մկրոբելի դա ունդոբլատ ուսորդեպոդա թավիս խոլամոցին աղնդեգես, շահաբասիս ոտխի գամանատ գուրեբելի շեմոսևի շետեգատ, աղբոսավլետ Սակարթոլո, կանսակ ուտրեպիտքի Արդ սամեպը ոճախի դայինդո, կամ Ահմադիան է բազ է ուարիստ կմիսկամո, մոգլես լուարսավ մեպը, ենի տաղուծ էրելի սիսաստիկիտաց ամես, դա մոգլես կարտոլթա դետոպալի կետևանի, մաստաներթատ սաշինելի բետիխտա Սամցո խարոտ, ամադամիանիս դաբադեպիս զուստի տարիղի ուծնոբիը, զոգի վերսիետիս ատաս խուտաս սամոցդահատ ան ատաս խուտաս ոտխմոցել սա ադաբադեպուլի, գիյորգի Սահակազիս խրմո բադասի ճաբուկ է, Սիմոն մեպիս գմ Իս բավշոբիդան դա է ուպլա սամխետրո խելուն է բաս, գամոյից ըրտոպ ձոլեպշի, դա թոտխմետիտ խոտմետից լիսամ Սիմոն մեպիս լաշկարշի չինեբուլի մեոմրի սախելի մոյի խոճա։ Սահակազ է, շեսանիշնավատ պլոպդար Սահակազիս ավտորիտետիմ թել ռեգիոնս մոհետո, խոյլգան, կեղնի շիգնի թու կեղնիս գարետ, Սահակազիս սախելի իսմոդա, իմ տենատ գայիտքո սախելի, պրոմ Սպարսետիս մարդուել շահաբաս ամդեցքի մի վիդա, կարտուելի մեոմրի սամբավի։ Ամդրոյիստույս, էրդ սաղուկ ունեզե մետի դրոյիկո գասուլի, լած էրդիանի կարտուլի սախեմցիպո, պեոդալթա ամբիցի եպս եմ սխրգլա, դա ծրիլ սամեպո սամթավրով բոյեպատ դակուծմացտա։ Սակարթոլոս իստորիաս միսի խանգզլևի արսեպոբիս մանձլզէ, մուտ միվատ ախլավս կարթուլի կեղնեպիս էրդ սախանցիվոտ գայերթիան է բիսակեն սրապվա։ Կարթուլ սազուգադու է բաշի, խովոլդվիս արսեպոբ դա Ախալգազրդա սարդլիս ասետ մագաղթի ուրեբամ, դա դիդի գավլենիս մոպոյեբամ, շուրիտ ավսո կարդլիս դիդեբուլեբի, թավա դեպմա, մեպել ուարսապ մեորես դա արձմնես Սահակազիս օրպիրո բաշի, դա խալատիս բրալ դեպիտ, կեղնիդան Անդրոս, իրան ոսմանլետիս մորիգի ոմիմիմ դինարեովդա, սադաց իրան մա գիյորգի Սահակազիսա, դա սխա կարտուելեմի սկալովիտ ոսմանլետիս իմպերիա դա ամարցխա։ Աթաս էուկսաս թոտխմետ, աթաս էուկսաս չույդմեց լեպշի, շահաբասիս ոտխի ուզարմազարի լաշկրոմի շետեգատ, աղմոսավլեց Սակարթոլոց սրոլի գանատ գուրեմ իզղարձ է դատգա, մի ու խետավատ ամիսա, կարտուելի էրի ջուրիտ դա մախույլիտ Ջար սատավեշի սիձե, գատատրեբուլի սոմեխի, գամոցտիլի սարդալի, խարչի խախանի չաղուկենը։ Թանմաս գիյորգի Սահակազից գաղակոլը, իմիսի մետիտ, ռոմբրծոլիսաս կարթոլթան նացիլի Սպարսելթամ խարես գատմովի դոդա։ Թունցար ոտեսաց չյենի կեղնից խոպնա արգոպնից գրիտիկուլի ժամի դատգա, Սահակազեմ ուղալատա շահաբաս, գացիդա թավիսի շույլի, սագութարի ախլոբլևի, թավիս ծարտխեշի չայի գդո, դա կարտոլևթան կավշիրի գահաբա, Կարտոլեբի, զուրապ առագույս էրիս թավիս ծինամց գոլովիտ, մողոլովնուրատ դա եսգնեն թավս մարդգոպիս ուելզ է դաբանակեմուլ Սպարսելեպս, ամի թիսարգեմլա գիյորգի Սահակազեմ, դա թավիսի թանամե բրձոլեբի թուրդ Սպարսելեբի, կաղցևի չէ է ծատնեն թավի Ոզդահատի ատաս Սպարսելթագան, խոլոց սամմա ատասմա մուախերխա գադարչենը, մաշ իրոց արիցխո բրիվատ, որջեր նակլեմա կարտոլովամ ռամոդենի մի ասեղոլի կացի դակարգա, էսիղո ուդի դեսի գամարջովա, ամրձոլամ դահանախա Գանրից խեպուլմա շախմա, կարտուելթա ճավրի, գիյորգի Սահակացիս վաժզ է, պահատազ է իղարա, դա թավի մողգույթա։
Sparsalta damarcxebis shemdeg didi mourauis taosnobit ertiani kartl-kakhetis mepet Teimuras pirveli ekurtkha. Sakartvelos gaertianebis idea khortsis khamda, tumsa qvelaperi jer kidev tsin iqo. Imave tsels Sparsetis uzenaesma tvitmqrobelebma martqopis martsxze shuris sadzieblat sakartveloshi kidev erti didi armia tsargzavna, romlis raodenoba 40000 shiadgenda. Mogvianebit ki mat kidev erti 20000 katsiani jari sheamada. Mepe Teimuras pirvelma da Georgi Saakadzem sul ragats 20000 მეომარს მოუყარა თავი. სამხედრო თათბირზე აცხრთა დიდი სხვადასხვაობა წარმოიშვა. სააკაძე მოცდას მოითხოვდა. იქამდე სანამ მტერი თვითონ არ გადმოვიდოდა შეტევაზე, რადგან დიდი სიცხის გამო ქართველთა ჯარს ბრძოლა გაუჭირდებოდა. მეორე მხარე, მეფე თეიმურაზი და სხვა დიდებულები ბრძოლის დაუყოვნებლივ დაწყებას მოითხოვდა. საბოლოოდ სამხედრო თათბირმა სააკაძის გეგმა უარყო. Camteni Isas, same pojare bișete vaze gadavidne, rogurčas, iranelta sardloba amaseloda, da momzade bune bit dahtnen, ieris. Sangrepši čamskarma, kizilbašeba, setchlida ahuedris kartueleps, tunca šeteva, mainzgakzelda, kartuele bișeičrnen, trisbanakši, mocinave razmebim tlienat gadateles, da kide uprocinga ičrnen, kartueloba, olapris samlek stikia dikca, tauzarda cemulim teris šedrka, da gakceva daidzlo. Gamarchoba gardauali chanda da albat asets ikneboda rom ara erti moulena kartvelta jaris ertma natsilma brzola mogebulat chatvala khmlis knevas tavi mianeba da mtris banagis zartsvas mikho kheli amasobashi ters damkhmare 20000 katsiani zala mieshola iranelma sartlema jari gadaatsqes da tamamat shemoudies ukve areul kartvelta rigebs brzola martsqi dasrulda tumtsa am tsagebul omshits ki brzolis solze datsemuli 9000 kartvelis sapirtsonet 14000 qizilbashi darcha Georgi Saakadzem, მეორე დღიდანვე დაიწყო პარტიზანული ბრძოლები ქვეყანაში დარჩენილი მტრის წინააღმდეგ. წლის ბოლომდე დიდი მოურავის წყალობით ქართველთა ხმალს კიდევ 20000 სპარსი შეეწირა. შაჰაბასის თვალში მარაბდის ომი გამარჯვება კი არა, მარცხის ტოლფასი იყო, რადგან თითქმის მთელი ჯარი გაუწყვიტეს ქართველმა მეომრებმა. 1625 წლის მარტამდე სპარსეთის არმია 120000 კაცს შეადგენდა, მათგან 9000-ზე მეტი ქართველებთან ბრძოლაში გაწყდა. რომ არა დიდი მოურავის თავდადება, ქართველებს სრული გადაშენება ემუქრებოდა. Saakadzem იმდენად დიდი ზიანი მიაყენა ძლევამოსილ შაჰაბას, რომ ქართველთა მოსისხლე მტერი იძულებული გახდა შეგუებოდა ქართლ-კახეთის სამეფოს არსებობას. ქართველები კი ნაცვლად იმისა, რომ უდიდესი სისხლის ღვის ფასად მოპოვებული დამოუკიდებლობა განგემტკიცებინა, ერთმანეთს დავერიეთ. ფეოდალთა წყალობით მეფე და სააკაძე ერთმანეთს დაუპირისპირდა. ეს ყოველივე კი ქართულმა ხასიათმა განაპირობა. ბაზალეთის ტბასთან გამართულ ბრძოლაში დაუნდობლად ხოცეთ საკუთარი სისხლი და ხორცი. არადა ყოველი ქართველი სოცნება თითქოს ასრულდა. Saakadzis gasaotsari sheopaurobis tsqalobit kveqanam damoukidebloba moipova, magram shurma da gautanlobam Bazaletis katastrofamde miguiqvana. Gamarjvebis shemtkhovashi Saakadze apirebda Kartl-Kakhetis tagze Imeretis mepis meugvidris Aleksandres dasmas, rasats unda moxvoloda sami samepos Kartlis, Kakhetisa da Imeretis ert sakhamtsipot gaertianeba. Am brzolashi Saakadze damarcxda da izulebuli gaxda Osmanetshi gadakhvetsiliqo. Osmanetshi devneli Georgi Saakadze არ კარგავდა საქართველოში დაბრუნების იმედს და მასთან ერთად მყოფ ქართველებთან ერთად ხელსაყრელ დროს ელოდა, რათა სამშობლოში დაბრუნებულიყო. აქ მისი კარიერა წარუმატებლად განვითარდა. ოსმალთა დიდი ვიზირის დასმენით გიორგი სააკაძეს ღალატში დასდეს ბრალი და 1629 წლის 3 ოქტომბერს ქალაქ ალეპოში უფროს ვაჟთან ავთანდილთან და მასთან მყოფ 40 მომხრესთან ერთად თავი მოკვეთეს. ასე დაიღუპა თავისი დროის ეს დიდი ადამიანი, რომლის თავგანწირვამ იხსნა აღმოსავლეთ საქართველოს მოსახლეობა ფიზიკური განადგურებისაგან. მის საბრძოლო ფარზე ამოტვიფრული იყო შემდეგი წარწერა: ბედნიერია ის, ვისაც სამშობლოსთვის უძღერს გული. საქართველოს ისტორია უამრავ პოლიტიკურ თუ სამხედრო ლიდერს იცნობს, მათგან ბევრი მართლაც გამორჩეული და დიდებული პიროვნება გახლდათ, მაგრამ გიორგი სააკაძის მსგავსი ძალიან იშვიათი იყო. ქართლის დიდი მოურავის სახელი ყოველთვის იწვევდა და დღესაც იწვევს ურთიერთ საწინააღმდეგო მოსაზრებებს. მასზე ბევრი დაიწერა. ზოგი მკვლევარისთვის ის მოღალატე და მედროვეა, დანარჩენებისთვის გმირი და ჭეშმარიტი მამულიშვილი. ბევრი საშინელი წელი გამო ქართველმა ერმა თავის ისტორიაში, მაგრამ მე-17 საუკუნის ეს პერიოდი ყველა დანარჩენს შრდილავს. შაჰაბასის მსგავსი ცფიერი და სისხლით გაუმაძღარი მტერი არ ხოლია ჩვენს ქვეყანას. ძნელი სათქმელია, რა მოხდებოდა გიორგი სააკაძე, რომ არ ყოფილიყო. შაჰაბასის განზრახვა, რომ საბოლოოდ დაეპყრო და ირანის ნაწილად ექცია ქართლ-კახეთი, გიორგი სააკაძემ ჩაშალა. დიდი მოურავის მხედართმთავრობით ქართველებმა შეძლეს ომის გაგრძელება და ქართლ-კახეთის გადარჩენა.